მოამინდობის მიუხედავად მემედ აბაშიძის ქუჩაზე გამოფენილ ფერად ქოლგებს დამთვალიერებლები დღესაც არ აკლდა, თუმცა რამდენიმე ქოლგა მათ ჩამოგლეჯილი დახვდათ. სოციალურ ქსელში გავრცელებული ფოტოების მიხედვით ფერადი ქოლგები გამლელებმა ჩამოხსნეს. საზოგადოების ნაწილი ფაქტს მიუღებლად მიიჩნევს, მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნულ ქუჩაზე ქოლგები ერთი კვირის განმავლობაში უნდა დარჩენილიყო, ორგანიზატორების თქმით შესაძლოა ისინი ხვალ ჩამოხსნან. არ ვიცოდი აღებული თუ იყო და ისე ძალიან მომწონს, კარგია, რაღაც სიხალისეა უფრო და ბათუმს უხდება ეს ლამაზფერები. მე როგორც ბათუმელს მჯერა, რომ ეს ერთეული შემთხვევები იყო, ალბათ ერთეული, ან შეიძლება სტუმრები ჩამოსული, ბათუმელი ხელს არ მოკიდებდა და არ მოხსნიდა მასში დარწმუნებულიო. იმიტომ რომ ბათუმი ჩვენ გვიყვარს, ბათუმი ჩვენი ძალიან ლამაზი საქართველოს კუთხეში ერთადერთი ქალაქი, ალბათ შემიძლია ვთქვა, რომ ერთადერთი საოცრად ლამაზი, მიმზიდველი, საოცრად თბილი და საოცრად სტუმართმოყვარე ქალაქი.